გამარჯობა. დღის კოდი იწყება საქართველოს პირველ არხზე, დღევანდელი გადაცემის თემა ამბავთ თხრობა და ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ ყვებით ამბებს სხვადასხვა პლატფორმაზე. გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორია ყველაზე მომგებიანი ამბავთ თხრობა სოციალურ ქსელში, იქ სადაც ადამიანები ძალიან დიდ დროს ატარებენ და რასაკურველია ძალიან მნიშვნელოვანია ის, თუ როგორ ყვებიან ამბებს საკუთარ თავზე, ამბებს ზოგად საკითხებზე, რაც საბოლოო ჯამში მაინც საკუთარ თავამდე მიდის. ჩვენი გადაცემის სტუმრები გიორგი ურუშაძე, ფაქტორი ბერლინის დირექტორი, Tasteit-ის დამფუძნებელი, ასე ძალიან კარგად იცნობენ მას ჩვენი მაყურებლები, Shark Tank საქართველოს მაყურებლები, და თეო გონგლაძე, პირველი არხის სოციალური მედიის მენეჯერი. თუ Facebook-ზე უყურებთ აი ამ ჩანაწერს, ამ ამბავში ალბათ თეოს ხელიც ურევია. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში, როდესაც სოციალურ ქსელებზე ვსაუბრობთ იმაზეც, რომ სოციალური ქსელების ბევრი დადებითი თვისების კვალდაკვალ ცირდება ცოცხალი ურთიერთობები. და ამ ციფრულ ეპოქაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სწორად ონლაინ პლატფორმაზე ამბავთ თხრობა. მათ შორის მოკლედ ამბის მოყოლა, იმიტომ რომ ასეთი პლატფორმებიც არსებობს საქართველოში, დიდად პოპულარული არა, მაგრამ მსოფლიოში ძალიან პოპულარული ტვიტერი. რით განსხვავდება სოციალურ მედიაში თხრობა იმ ამბავთ თხრობისგან, რომელსაც მიჩვეულები ვართ სოციალურ მედიამდე, და არსებობს თუ არა რაიმე საზომი, რაც განსაზღვრავს რამდენად ყვებით ამბავს სოციმედიაში? კი ბატონო, რეალურად როგორც ჩვენ აღნიშნე, შეიცვალა ამბის გადმოცემის ტექნიკები და რო თქვათ უხეშად, ყველაფერი ხურდარდება სოციალურ მედიაში, ყველა ამბავი. თუნდაც დღევანდელი თქვათ ეთერი ტელევიზიაში, ბოლოს თავსდება სოციალურ მედიაში და უკვე მაყურებლის რაღაც ნაწილი სოციალურ მედიაში იღებს ინფორმაციას. თუმცა მთავარი განმასხვავებელი ნიშანი რა არის? არის ფორმატი, ერთ-ერთი მთავარი ნიშანი, თაც განმასხვავებთ ხოლმე. თუ ტელევიზიაში გვაქვს ფუფუნება იმისი, რომ რაღაც დიდი მასალა გაუშვათ, კონტენტი იყოს ხანძლობი დიდი, სოციალურ მედიაში კონკურენცია მეტად მაღალია. ადამიანებს გვაქვს შევა, რომ სკროლავთ სოციალურ მედიაში, თქვა ეს Facebook-ი იქნება თუ Instagram-ი თუ სოციალური მედია. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია იყოს ძალიან მოკლე, ლაკონური და იყოს გამოტანილი მთავარი მესიჯი. ახლა ბევრი გვიყურებს ალბათ, თუნდაც ჟურნალისტები და შევკამათებიან, რომ ძალიან მნიშვნელოვანია იგივე პრინციპი ჟურნალისტიკაში, რომ თავი ამბავი გამოიტანონ თავიდანვე. ხა, თუმცა სოციალურ მედიას სხვა დატვირთვა აქვს. პირველი არის, ეს არის ვიზუალი. როდესაც ადამიანი სკროლავს, რა პრინციპით ვჩერდებით, რა პრინციპით ვაჩერებთ ვიდეოს ან სტატიას, ხო? უნდა მიიქციოს ყურადღება ვიზუალმა. მეორე შემთხვევაში უკვე არის, თქვათ, ამბის გამოტანა, სათაური. სათაური არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ სათაური თუნდა ვიგებდე მთავარ ინფორმაციას. თუმცა ბუნებრივია, ყველა მედიას, ეს იქნება მედია, ეს იქნება ინფლუენსერი, ეს იქნება ბლოგერი, თუ უბრალოდ არ ვიცი, ჩვეულებრივი ადამიანი, რომელსაც აქვს სოციალური ქსელის აკაუნთი, აქვს საკუთარი პრინციპი. ეს არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ თავარი არის უნიკალურობა. არ შეიძლება ყველა ადამიანი, ყველა ბლოგერი, ყველა ინფლუენსერი გავდეს ერთმანეთს. წარმატების ფორმულას ცხადია, ესე ვერავინ არ იტყვის, თუმცა ჩემი აზრით გულწრფელობა და უნიკალურობა არის ხოლმე მთავარი განმასხვავებელი ნიშანი და ალბათ თქვა მთავარი პლუსი. ხო, რასაკვირველია, აქ სხვადასხვა გვარად შეიძლება ამბავთ თხრობა სოციალურ მედიაში. ერთი ეს არის უბრალოდ სტატუსი, მეორე არის ფოტო და მესამე ვიდეო, ხო? რასაც გვთავაზობს გაზიარებულ სტატიებს ამ გულისხმობ, იმიტომ რომ ეს Facebook-ს დიდად არ უყვარს, როდესაც მის სიურცეს ვთავებთ. განსხვავდება ამბავთ თხრობის სტილი ვიდეოში, ფოტოში და უბრალოდ პოსტში? რა შეიძლება დამაბრკოლებელი იყოს? დაუშვათ, რაღაცას კარგად ვაკეთებთ პოსტში, მაგრამ არ გამოგვდის იგივე დაუშვათ ფოტოში ან ვიდეოში. კი ბატონო. როდესაც სწავლობენ ხოლმე, თქვათ, ამბის თხრობას უნივერსიტეტებში, მაგალითად მე თავის როზე მაიამი სკოლში ვისწავლე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პირველ დაახლოებით 20-25 წამში მაყურებელს მსმენელს აუხსნა მთავარი სათქმელი უთხრა. და ეს რას ნიშნავს? არ უნდა ალუდინო მაყურებელი. ინტრო არ უნდა იყოს ძალიან დიდი. სათქმელი თავიდანვე უნდა მითხრა. ცხადია, არის ბევრი განსხვავებული ნიშანი, ეს იქნება ბრენდინგში, ფორმატში, ვიზუალში და ასე შემდეგ. თუმცა მთავარი პრინციპი არის ერთი, რომ პირველ რაღაც 15-25 წამში უნდა ქონდეს ეს რაღაც თავარი რაღაცა ფაქტი, რის გამოც მაყურებელი დარჩება შენთან. აი, თუ დააკვირდებით Facebook-ს აქვს სტატისტიკა, სადაც გეუბნება, თქვათ, რამდენი ნახვა, რამდენი 5 წამიანი ნახვა ქონდა ვიდეოს, რამდენი 15 წამიანი ნახვა ქონდა ვიდეოს. ამით შენ როგორც კონტენტის შემქმნელი განსაზღვრავ ამას, რომ მიაქცია ყურადღება რეალურად. და რატომ? როდის მობეზრდა მაყურებელს, ხო?
ზუსტად კი. და ამით ხვდები, უნდა შეცვალო თუ არა რაიმე შენს კონტენტში. Თუ ხვდები რომ მაყურებელი არ ვიცი 5 წამის მერე ტოვებს შენი ვიდეოს ყურებას, ეს ცხადი არის ნიშანი რომ უნდა შეცვალო რაღაცა. მაგრამ ვიუში გეთვლება. ვიუში გეთვლება ამის კითხვა მინდოდა რაგან საზღვრავს მაგალითად წარმატებას ასეთ შემთხვევაში არის ეს მხოლოდ ლაიქები არის კომენტარები თუ რაღაცა ის კონკრეტული ალგორითმი რომელსაც სოციალური მედია გვთავაზობს და ასევე მაინტერესებს რამდენად ხშირად არის დაშვებული რაღაც შეცდომები კონკრეტული რომელიც თქვა თქვენ შეგიძლიათ რა ხოლმე ჩვენ მაყურებლებს თქვა რჩევის სახით მისცეთ ანუ რა არის ის კონკრეტული შეცდომები ხოლმე რასაც უშვებ სხვათა შორის ამ თემაზე მინდოდა ისედაც რომ მესაუბრა სანამ თქვენთან მოვიდოდი როცა გავიგე რა თემაზე იყო საუბარი ძალიან მტკივნეული საკითხია ზოგადად სოციალური მედიისთვის და განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის რომლებიც მედია საშუალებებში ვართ დასაქმებულები და განსაკუთრებულად მათთვის ვინც მუშაობს საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის იმიტომ როგორც მოგეხსენებათ ჩვენ გვაქვს ძალიან მაღალი სტანდარტი როგორც მაუწყებლობის მიმართულებით, ასევე სოციალურ მედიაშიც იყო პერიოდი, როდესაც კერძო ტელევიზიებთან, ესე ვთქვათ, კონკურენციის გაწევაც გვიწევდა გარკვეულწილად სოციალურ მედიაში, რადგან როგორც თქვენ აღნიშნეთ დასაწყისში, სოციალურ მედიაში, ასე უხეშად რომ ვთქვათ, წარმატება განისაზღვრება და იზომება მოწონებების რაოდენობით, გაზიარებების რაოდენობით, კომენტარების რაოდენობით. იყო პერიოდი და გარკვეული მედია საშუალებები ახლაც აგრძელებენ ამ ტენდენციას. მე არ დავკონკრეტდები, უბრალოდ ზოგად ფონზე ვისაუბრებ. როდესაც აი ამ მოწონებების, გაზიარებების, კომენტარების ეს ჩართულობის მოპოვება ხდებოდა ერთგვარად ცხოველების ვიდეოების ძალიან ხშირად გაზიარებით, ცხოველების ფოტოების გაზიარებით. უკვე წინასწარ იცი, რომ ცხოველების მოყვარული ადამიანები და ისინიც კი ვისაც არ უყვარს ცხოველები, საყვარელი პანდას ვიდეოს ან ძაღლის ვიდეოს აუცილებლად დაალაიქებენ, შესაძლოა გააზიარონ კიდევაც და დააკომენტარონ. გულწრფელად რომ გითხრათ, იყო გარკვეული პერიოდი, როცა ჩვენ საზოგადოებრივი მაუწყებლის სოციალური მედიის მენეჯერებს გვქონდა ესეთი ცდუნება, რომ ჩვენც ჩართულიყავით აი ამ კონკურენციაში. გულწრფელად გეტყვით, რომ ჩვენც გვქონდა გამოყენებული მსგავსი მეთოდი რამდენჯერმე, თუმცა ის იყო ერთეული შემთხვევები და მივხვდით, რომ რეალურად ჩვენ ამ კონკურენციაში ვერ შევალთ, იმიტომ რომ გვაქვს აბსოლუტურად სხვა სტანდარტი. ჩვენ ვართ მაღალი საზოგადოებრივი, ესე ვთქვათ, პასუხისმგებლობის მქონე ტელევიზია და გადავწყვიტეთ, რომ ეგრეთ წოდებული cats and dogs ვიდეოები აღარ დაგვედო სოციალურ მედიაში. და ამის ნაცვლად შევცვალეთ სტრატეგია და აქცენტი გავაკეთეთ ღირებულ ინფორმაციაზე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და ღირებულ ინფორმაციას მოაქვს ლოიალური მაყურებელი, მოაქვს ასევე გაზიარებები, მოწონებები და რეალურად როგორც პასუხისმგებლიანი მედია, მაყურებლის თვალში შენ დიდი ხნის განმავლობაში რჩები ასეთ მედია საშუალებად და ლოიალური მაყურებელი ყავს. ასე რომ ეს პრობლემები არის ხოლმე განსაკუთრებით ალბათ საზოგადოებრივი მაუწყებლების შემთხვევაში. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ეს ერთგვარი შეცდომა შეიძლება იყოს სოციალური მედიის მართვის დროს? შეცდომა? ისიც როგორ არის, შეცდომას ვერ დავარქმევ ნამდვილად. ხრიკია ალბათ ერთ-ერთი. თავი არის, ანუ როცა აკეთებ კონტენტს, რომ კითხოს არის შენი მიზანი, ხო? მე თუ არ ინფლუენსერი და მე თუ მიღირს, თქვათ, ნებისმიერ ფასად ლაიქები, თქვათ, რიჩები და ნახვები, მაშინ ცხადია მე ყველა კონტენტს ვათავსებ. მაგრამ სინამდვილეში თავარია განსაზღვრო, რითი გინდა რომ მიაღწიო წარმატებას. მე თუ მინდა რომ ყავდეს მილიონი ფოლოვერი, შეიძლება ყველაფერი დავდო და ამით მოვიპოვო, თუმცა ეს არნიშნავს, რომ მე მეყოლება სამიზნე აუდიტორია. მე ვერ გამოვიყენებ ამას ჩემი მიზნებისთვის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია განსაზღვრო აუდიტორია და მიაწოდო ის კონტენტი, თუ გინდა შენ წარმატება გრძელვადი ამ პერსპექტივაში. შენ თუ უბრალოდ გინდა, რომ ერთ დღეში გახდე წარმატებული და რაღაც ვირუსულად გავრცელდეს, არ ვიცი, ეხლა მე შემიძლია ქაუდგე, არ ვიცი, რაღაცა უცხება ჩავიდინო და დარწმუნებული ვარ, დღეს საღამოს ჩემი ვიდეო იქნება ვირუსული, ხო? თუმცა მე ეს არ მინდა, იმიტომ რომ სხვა მიზნები მაქვს, სხვა აუდიტორიის მიზნები. და ასე დროებითიც იქნება. და დროებითიც იქნება. ხო, აქ საინტერესო არის ერთია როგორ უყვებით ამბავს, როგორ მიგვაქვს ჩვენი სათქმელი აუდიტორიამდე. მეორე არის Facebook-ის ალგორითმი, რომელიც ხანდახან გვიმარტივებს ცხოვრებას, ხანდახან ძალიან გვეთვლის. მე მახსოვს ერთი პერიოდი, როდესაც Facebook-ის ალგორითმს ძალიან შეუყვარდა გიფები. და ეს ამ ფორმით ამბის მიწოდება ბევრად უფრო მომგებიანი იყო, იმიტომ რომ ალგორითმი გეხმარებოდა. ერთხელ გადაუყვარდა და აღარ უნდა გიფებით რომ ინფორმაცია მიაწოდა სამიზნე აუდიტორიას. ერთია როგორ უყვებით და მეორე უნდა მიუყვეთ ამ ალგორითმს, აი ჩვენ დაუშვათ ნებისმიერ კომპანიაში დავაწესეთ ნორმა, რომ ჩვენ ამბავს უყვებით ასე, დავუშვებთ ფოტოს. ერთხელ Facebook-ის ალგორითმმა გვითხრა, რომ ჩვენი ფოტო მას აღარ მოწონს და უნდა რომ ვიდეოთი ველაპარაკოთ. მეორე მხრივ ჩვენ უკვე განსაზღვრული გვაქვს ჩვენი პოზიცია, როგორ ვისაუბრებით ჩვენს მომხმარებელს, მაყურებელს და ასე შემდეგ.
რას ვშვებით ამ დროს? უნდა აუყვეთ Facebook-ს და დავრჩეთ იქ, სადაც ვართ. რეალურად თუ ვინმე იტყვის, რომ მე ვიცი სოციალური, თქვათ, მედიის, ამ შემთხვევაში Facebook-ის ალგორითმი არ დაუჯეროთ, იმიტომ რომ ეს იქნება ტყუილი. ცხადია, ხრიკები არსებობს და რაღაც ტენდენციებს მიყვები და Facebook-ი როგორც შენ აღნიშნეთ, ცვლის ალგორითმს. თუმცა ამ შემთხვევაშიც მთავარია, რომ კონტენტი იყოს ხარისხიანი და კონდეს რა ზემოთვის აუბრეთ, კონდეს მთავარი სათქმელი. თუმცა სწორია ის, რომ Facebook-ი დროდადრო ცვლის პრიორიტეტებს. დღესდღეობით პრიორიტეტი არის, თქვათ, ჯგუფები. Facebook grupები და ალბათ შეიძლება თქვა scroll-ა, თქვა Facebook ჯგუფების კონტენტი არის პრიორიტიზებული სოციალურ ქსელში და უფრო ხშირად გიგდებს კონტენტს. უფრო მეტი ნახვა აქვს ვიდეოებს, ვიდრე თქვა სიტყვაზე ფოტოებს, თუმცა გააჩნია, არ ვიცი, ძალიან ბევრი ჯგუფი არსებობდა, დებდნენ, არ ვიცი, რელიგიურ ფოტოებს და წერდნენ, რომ დაწერეთ გული, ხო? ან ამენ, ხო? ასე შემდეგ. ეს ბუნებრივია, ამ პრინციპით ადამიანები ააქტიურებდნენ ჯგუფს, იმიტომ რომ ცოტა Facebook-ზე, არ ვიცი, აი დღის კოდის გვერდზე, ხო? თუ იქნება კონკრეტულ პოსტზე ბევრი კომენტარი, ბევრი ლაიქი, ეს ნიშნავს, რომ ზოგადად გვერდი აქტიურდება. ეს არ არის კარგი მხოლოდ ერთი ვიდეოსთვის, ერთი ფოტოსთვის, ეს არის კარგი მთლიანად გვერდისთვის. ამიტომ ცხადია, უნდა ვადენო თვალი მუდამ, როგორც ვლის Facebook-ი ალგორითმს, იმიტომ რომ Facebook-ს აქვს თავისი newsroom-ი ეგრეთ წოდებული და თითქმის ყოველკვირეულ რეჟიმში აპდეიტდება ეს newsroom-ი და იქიდება, თქვათ, ტენდენციები, რისკენ რასთან იჭევს Facebook-ი პრიორიტეტს და ნერნელა, თქვათ, სხვა სხვა ქვეყანაში, ესეთ მნიშვნელოვანია, ყველა ქვეყანაში სხვადასხვა, თქვათ, ფუნქციას აქვს დატვირთვა. აი, თქვათ, ევროპაში უკვე ჩაშვა დეითინგი. ჩვენთან არ არის ჩაშვებული Facebook დეითინგი ჯერჯერობით. Marketplace-ი არ ქონდა, ჩაეშვა ჩვენთან Marketplace-ი. ამიტომ აი, თქვა სიტყვაზე, ყველა შემთხვევაში რაღაც ახომე პრიორიტეტი. ამ შემთხვევაში ჯგუფები წამოწია წინ და გვერდები უკანა პლანზე წავიდა შედარებით. აი, თუ დააკვირდებით, გვერდები, ტელევიზიის გვერდები, კომპანიების გვერდები უკვე რაღაც შივილიც ჰქონდათ ხოლმე, რომ იგივე მიღწევადობა ავტორესთან ვეღარ აქვს და აბრალებდნენ სოციალურ მედიის მენეჯერებს, რომ ისინი კარგად ვეღარ მუშაობენ. თუმცა ისინი მუშაობენ ისე ვის როგორც მუშაობდნენ. ხო, შეიძლება რაღაც შეიძლება. ამ შეკითხვის შორს დამატება მინდა თუ შეიძლება ალგორითმებთან დაკავშირებით გიორგიმ ძალიან სწორი რეპლიკა თქვა, თუ ვინმე იტყვის რომ ვიცი ალგორითმი, ეს არ არის რეალურად. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ეს ტექნიკური საკითხები, რომ დაუშვათ ჯგუფებს ენიჭება უფრო დიდი მნიშვნელობა, იქ ფოტოებს უფრო ხშირად გვაჩვენებს რაღაც პერიოდი ვიდრე ვიდეოებს, ეს ყველაფერი არის ტექნიკური, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის კონტენტი. ეს იქნება ფოტო, ეს იქნება პოსტი, ეს იქნება აღწერა თუ ვიდეო. როგორც არ უნდა მოერგვა ალგორითმს, შენი კონტენტი თუ არ არის ღირებული და შენ თუ არ პასუხობ შენი სამიზნე აუდიტორიის ინტერესებს, მნიშვნელობა არ აქვს, როგორც არ უნდა მოერგო, რამდენი ჯგუფიც არ უნდა გააკეთო. იმ ჯგუფში თუ არ დაპოსტავ შენ ღირებული ინფორმაციას, რითაც აი უხეშად რომ თქვა დააკავებ შენ აუდიტორიას, რომელიც მეორედ დაბრუნდება, შესაძლოა არ შეხვდეს შენ ჯგუფიდან ან გვერდიდან რაღაც ვიდეო, მაგრამ სპეციალურად შემოდის შენ გვერდზე, რადგან იცის რომ შენ რაღაცა ღირებულს დაახვედრებ. ანუ მაინც კონტენტამდე მივდივართ. ასევე ძალიან ტკივნეული საკითხი მგონია და ალბათ ამეთანხმებით, ნდობა არ ნდობის საკითხი, როდესაც სოციალურ მედიაში განსაკუთრებით ინფორმაციას ვუსმენთ და ვუყურებთ. ნუ განსაკუთრებით, როდესაც ეს რაღაცა სოციალურ მოვლენებს ეხება თუ პოლიტიკურ მოვლენებს. რა თქმა უნდა, მაინც ყველა გვერდის და ყველა ჯგუფის უკან დგანან ადამიანები, ხო? აი ამ შემთხვევაში რა ალგორითმია მაშინ, რომელიც აკონტროლებს, არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ fake და ნამდვილ ამბავს. სხვათა შორის ძალიან საინტერესო თემაა. პირველ არხსაც ჰქონდა პროექტი და აქვს პროექტი anti-fake, რომელიც ზუსტად აქეთ არის მიმართული, რომ გამოავლინოს ყალბი ინფორმაცია და მაქსიმალურად აეხმაროს მომხმარებელს სწორი ინფორმაციის მიწოდებაში. Facebook-საც და ზოგადად სოციალურ მედიაში არსებობს ხერხები, როგორ შეგვიძლია განმოსხვავოთ ყალბი ამბავი რეალური ინფორმაციისგან. ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც ჟურნალისტებსაც გვასწავლიან პირველ კურსზე და რაც აუცილებლად უნდა იცოდეს სოციალური მედიის მომხმარებელმა, ეს არის ამბის გადამოწმება. როდესაც ჩვენ ვნახულობთ ამბავს, აუცილებლად სანამ ვენდობით უნდა გადავამოწმოთ ავტორიტეტულ მედია საშუალებებში და უნდა ვნახოთ სხვაც წერს თუ არა ამ ამბავზე, ავრცელებს თუ არა ინფორმაციას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და შესაძლოა ცოტა უცხო იყოს ზოგიერთისთვის ცნება deepfake-ი, როდესაც ვრცელდება ვიდეოები, ერთი შეხედვით შესაძლოა გვეგონოს, რომ მაგალითად კომენტარს აკეთებს რომელიმე ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, მაგრამ რეალურად ეს იყოს დამონტაჟებული ვიდეო და არ იყოს რეალური. ამიტომ ინფორმირებული მაყურებელი, ზოგადად და ინფორმირებული სოციალურ მედიის მომხმარებელი არასდროს არ შედის შეცდომაში, რადგან მან იცის, როგორ გამოიცნოს და განასხვავოს ყალბი ამბავი, ესე ვთქვათ, რეალური ინფორმაციისგან. ამიტომ ცოდნა, გადამოწმება არის ძალიან მნიშვნელოვანი.
თუმცა მეორე დიფეიკის შესახებ გვისაუბრია, რაც ძალიან დიდი გამოწვევაა, ერთი მხრივ ცხადია დიდ შესაძლებლობებს იძლევა, მაგრამ მეორე მხრივ ჯერაც ვერ შეთანხმებულან იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება გადამოწმდეს დიფეიკი. ხო, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი განსახილველი საკითხი მაღალ ტექნოლოგიურ კომპანიებში სწორედ ეს არის, ასე რომ დიფეიკის არამიზანმიმართულ შედეგებთან ბრძოლა ჯერ კიდევ გამოწვევა. თუმცა დიფეიკი არ არის ესეთი ტექნოლოგია, რომელსაც დღეს ყველას ხელი მიუწვდება და ამდენად ეს პრობლემა დღეს ისე არ დგას, როგორც დადგება ხვალდაზე. რაც შეეხება კონტენტს, იმ ნაწილს რომ მიუბრუნდეთ, ჩვენ ხშირად გვინახავს, დარწმუნებული ვარ, თითოეულ თქვენგანს შეხვედრია ძალიან ხარისხიანი, ძალიან კარგი მასალა, რომელსაც აქვს ცოტა ნახვა, ცოტა გაზიარება, ცოტა კომენტარი, ან არ აქვს საერთოდ. და ამ დროს ცხადია ჩნდება კითხვა, ხო, მე ამდენი ვიმუშავე, შევქმენი ეს სპეციალურად Facebook-ისთვის, სპეციალურად Instagram-ისთვის, ნებისმიერი სოციალური ქსელისთვის, მაგრამ ამან ეს შედეგი ვერ გამოიღო. ხო, გავითვალისწინე ყველაფერი, რასაც მე უგნებოდნენ, რომ იყოს მოკლე, იყოს სწორი მესიჯი, დროული, მაგრამ მიზანს ვერ მიაღწია. რატომ ვერ აღწევს ხარისხიანი მასალა სამიზნე აუდიტორიამდე? კარგი კითხვა, იმიტომ რომ თავიდანვე საზღვრავთ, ისე მივდივართ სამიზნე აუდიტორიამდე. სიტყვაზე მე თუ მართავ კულინარიის გვერდს და ჩემი კონტენტი არ შეიცავს ძალიან ბევრ რაღაც გასართობ ელემენტს და არ არის ყვითელი გადაცემა და არის მიმართული კულინარიაზე. მეორე შემთხვევაში მე თუ მართავ, არ ვიცი, გვერდს, რომელიც არის მიმართული სელებრიტებზე, სადაც ალბათ ინტერესი უფრო მეტი არის, თუმცა კულინარიაც რეიტინგულია, ხო? ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც შეთქვი, შეიძლება ორივე შემთხვევაში, სელებრიტების გვერდის შემთხვევაში, ცნობადი ხალხის შემთხვევაში, ან კულინარის შემთხვევაში ვიცავდი ყველა სტანდარტს, რასაც თხოვს სოციალური მედია, ხო? ლაკონურობა, ვთქვათ, გასართობ ელემენტებზე ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, რომ გავსაზღვროთ, რა შედეგის მიღწევა გვინდა. სიტყვაზე, მე თუ ჩემი კულინარიის გვერდი მაქვს, არ ვიცი, მხოლოდ აზიურ კულინარიაზე მიმართული, მე დიდი პრეტენზია არ უნდა მქონდეს იმაზე, რომ მოვიცვა მთელი მსოფლიოს, ვთქვათ, არ ვიცი, გურმანები. თუ ადამიანებს არ აინტერესებს, არ ვიცი, აზიური სამზარეულო, ალბათ ნაკლებად ნახავენ ისინი. ამიტომ მე უნდა მქონდეს განსაზღვრული, რომ სიტყვაზე ჩემი აუდიტორია ალბათ მიაღწევს 1 მილიონს. სიტყვაზე ვამბობ, თუ მაქვს, არ ვიცი, ინგლისურენოვანი კონტენტი, ხო? ან სხვა ენოვანი მნიშვნელობა არ აქვს. მე თუ მართავ, არ ვიცი, ცნობილ ადამიანებს გვერდს, ამ შემთხვევაში მე მაქვს მოლოდინი, რომ უფრო ბევრს აინტერესებს. ამიტომ მიღწევადობაც დიდი არის ამ შემთხვევაში. ანუ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი. ვერ შეეჯიბრება სიტყვაზე საზოგადოებრივი მაუწყებელი, არ ვიცი, ტელევიზორს არ დავასახელებ, მაგრამ სიტყვაზე ყვითელ ტელევიზიას ვერ შეეჯიბრება, ხო? იმიტომ რომ განსხვავებული აუდიტორია ყავს. ამიტომ მე ვსვავ კითხვას საკუთარ თავთან, როგორც მედია. რა არის ჩემთვის მნიშვნელოვანი? სამიზნე აუდიტორია თუ, არ ვიცი, ძალიან მეური ნახვები, რომელიც რეალურად არ შეიძლება იყოს ჩემი სამიზნე აუდიტორია. თუმცა ამ შემთხვევაშიც არის ხოლმე მნიშვნელოვანი ფორმის ცვლილება. მე თუ ხვდები, რომ ყველაფერს ვიცავ ყველა შემთხვევაში, მაგრამ ჩემი კონტენტი მაინც მოსაწყენია და ჩემ სამიზნე აუდიტორიასაც კი არ მაქვს ეგეთი ჩართულობა და მიღწევადობა, ამ შემთხვევაში საჭიროა ფორმების ცვლილება, იმიტომ რომ სოციალურ მედიას არ უყვარს ერთფეროვნება. შეიძლება ვიღაც შემედავება, რომ თუ ეს შეიძლება იყოს ბრენდინგის ნაწილი, კომპანიის ბრენდინგის ნაწილი, რომ ჩვენ აი ამ სტილში, ამ ფორმატში, ამ 30 წამიან ვიდეოებს ვდებთ სიტყვაზე, ხო? მაგრამ თუ ხვდები, რომ ეს ფორმატი არ ამართლებს, უნდა შევცვალო, იმიტომ რომ სოციალურ მედიას არ უყვარს სერიოზულობა, აღონ სხვა მიმართულებით ვამბობ სერიოზულობას. არ უყვარს მოსაწყენი კონტენტი. ყოველთვის მნიშვნელოვანია, რომ გქონდეს სიურპრიზი. თუ სიურპრიზ ელემენტი არ გაქვს ნებისმიერ კონტენტში, მაშინ კარგავს აუდიტორია ინტერესს. მე თუ ვიცი, რომ ყოველ დღე, არ ვიცი, კულინარიის გვერდზე იდება კონკრეტული ვიდეო, კი ვიცი, რომ გამომწერი ვარ ამისი. თუმცა მირჩენია, რომ იქაც სიურპრიზი მქონდეს რაღაც ელემენტი. იგივე ნებისმიერი, თქვათ, მედია პროდუქტის შემთხვევაში, ხო? თუნდაც ამ გადაცემის შემთხვევაში, ყოველთვის აინტერესებს ვარ რაღაც განსხვავებული შესთავაზო მაყურებელს. გიორგი, ყოველთვის, როდესაც აი ხო თქვენ სიურპრიზზე საუბრობთ, მახსენდება ასეთი ფრაზა, რომ აი მაგალითად საინფორმაციო, როდესაც ტელევიზიაში არის და უარყოფითი ინფორმაცია ვრცელდება, იმას მეტი ნახვა აქვს, ხო? ეს ახლა ჩემი მოგონილი არ არის და ეს ასეა, მაგრამ როდესაც ახლა კულინარიული გვერდი გაქვს, ან თუნდაც ცნობილ ადამიანების გვერდს მართავ, ნუ ახლა იქ აი რა სიურპრიზები შეიძლება, ანუ სიურპრიზი ნიშნავს თუ არა ავტომატურად სკანდალს? სიურპრიზი არ ნიშნავს ავტომატურად სკანდალს, თუმცა სკანდალი შეიძლება იყოს სიურპრიზი, არ გამორიცხავს. ამ შემთხვევაში აი სიტყვაზე
მაუწყებელში ვერ იქნება ჩვენი მიზანი, რომ სკანდალებზე ორიენტირდეთ. მაგრამ სიურპრიზები არის დაშვებული ცხადია, ხო? სწორად აღნიშნე, იმიტომ რომ ბევრ ადამიანს ერევა სიურპრიზი და სკანდალი ერთმანეთში და რაღაც თქვა კერძო ტელევიზიებს საქართველოსზე არ საუბრობ, ხოლო მთელი სოფლიოს მასშტაბით, ხო? გონიათ რომ ანუ სკანდალი ხშირად იტყუება მედია სამწუხაროდ. ამ შემთხვევაში მათ ერევა სიურპრიზი და სკანდალი ერთმანეთში. ამიტომ უნდა განსაზღვრო რა არის სიურპრიზი. სიურპრიზი შეიძლება იყოს ძალიან მარტივი რაღაცა. თუ მართა კულინარიის გვარ შეიძლება მოიწვიო არ ვიცი ცნობილი ვთქვათ შეფი, ხო, რომელსაც არ ელოდება მაყურებელი და ეს იქნება სიურპრიზი. არ ვიცი, სხვა გვარდის შემთხვევაში გააკეთო რაღაცა ახლებური, იმიტომ რომ მაყურებელს იგივე ტელევიზიის შემთხვევაში არ უყვარს. მე ასე ვარ მომართული, არ ვიცი, საზოგადოებაც გონია რომ ასე მიმართული, რომ ყოველთვის ელოდება რაღაც საინტერესოს. თუ წინასწარ იცი, როგორი იქნება გადაცემა, როგორი იქნება კონტენტი, თუ წინასწარ არ ვიცი, ავიღოთ ინფლუენსერის გვერდი. თუ იცი, რომ ეს ინფლუენსერი რაც გააკეთებს კონკრეტულად, ცხადია მას ეყოლება მაინც გამომწერები და მნახველები, იმიტომ რომ ცხადია ამის გამო იწერს ვიღაცა. თუმცა გადახალისება არის ყოველთვის საჭირო, იმიტომ რომ მეც მაგას ვამბობ ხოლმე, აი ჩემ ან ცხოვრებაში, სამსახურში, ყველგან, თუ ეს მომენტი ადამიანს არ აქვს და არ მუშაობს იმისათვის, რომ ახალი ელემენტები შეიტანოს ამბის თხრობაში, მაშინ ანუ ჩემც არის მოსაწყენი. სკანდალი ვახსენეთ და ამასაც უნდა შევეხოთ. ჩვენ ვიცით, რომ სკანდალს მოყავს ბევრი მაყურებელი, მოაქვს ბევრი რეაქცია, ინგეიჯმენტს, რასაც ეძახენ, ხო, ლაიკი, კომენტარი და ასე შემდეგ. მაგრამ ვიცით, რომ სკანდალი არის მოკლევადიანი. ცოტა ხნით მოყავს მაყურებელი. ეს ასე ხდება დაუშვათ ტელევიზიაში, მაგრამ როდესაც საუბრობთ სოციალურ ქსელზე, სადაც ადრე ბევრად უფრო აქტიური იყო ლაიკის ფუნქცია, დღეს გვერდებს ნაკლებად ალაიკებენ, რამდენადაც ვიცი. ხო, მაგრამ უფრო ნაკლებია დისლაიკის, ანლაიკის ფუნქცია, როდესაც გვერდი გამოწერილია, ხვდები რომ რაღაც ისეც არდებს, რაც მაინტერესებს, დიდი ხანი აღარდებს, მაგრამ შევიდე, ამ ლაიკი გაუკეთო, ან ფოლოუ გაუკეთო, ამას არ აკეთებენ მომხმარებლები. ხო, ძალიან იშვიათად. ხო, იმიტომ რომ ხო, ას უფთავებ, ასე ვეძახი. ხო, ეს ხდება იშვიათად და ამას დაგვიდასტურებს Facebook-ის შესაბამისი რეპორტი, რომელიც რაღაც კვარტალში ერთხელ ქვეყნდება ხოლმე. აი აქ, როდესაც ვიცით, რომ გვერდი აშუქებს ისე, როგორც ჩვენ არ მოგწონს, მაგრამ არ ვაკეთებთ ანლაიკს. აქ გამოდის, რომ სკანდალი ბევრად უფრო ხანგრძლივ ვადიანია, ვიდრე ჩვეულებრივ დაუშვათ ტრადიციულ მედიაში. რას უპირისპირებს ამას და უპირისპირებს თუ არა რაიმე სოციალური ქსელების სივრცე იმ პრობლემას, რომელიც შეიძლება ამ ყველაფერს მოყვეს? რეალურად ჩვენ ადამიანები ვამბობთ და ამბობთ ხოლმე, რომ არ გვიყვარს სკანდალი, რომ ეს არის რაღაც დაბიო კონტენტი და არ ვარ ამის ვთქვათ მაყურებელი. თუმცა სინამდვილეში ჩემ თავზე ვიტყვი, არ ვიტყვი სხვებზე, მეც ხშირად ვუყურებ დაბიო კონტენტს, არ ვიცი, ჩამთრევია. ანუ ხო, ანუ ჩაოლებრივი მომენტი არის. მე მგონი ერთი ეს არის და მეორე ის, რომ ასეთ მასალას ყავს მაყურებელი და საკმაოდ ძნელია. ჩემი мотиваცია არის ის, რომ ვიცოდე რაზე ლაპარაკობს ჩემ გარშემო ადამიანთა ჯგუფი, ხო? როდესაც მინახავს ძალიან ბევრჯერ, როდესაც ადამიანები საუბრობენ, მე გამომრჩა, არ მინახავს, არ ვაპირებდი ნახოს, მაგრამ იმიტომ რომ გავიგო, ჩავერთო საუბარში, გავიგო რა ხდება, რატომ არის აჟიოტაჟი ატეხილი, იძულებული ვარ, რომ შევიდე და ვუყურო იმას, რაც დიდად არ მაინტერესებს. ამას ქვია ის, რომ სოციალური მედია ხშირად ქმნის დღის წესრიგს. ყველას ქონია ეგეთი მომენტი, რომ არ ვიცი, ბევრი ფოტო გავრცელებულა, რომ გაარჩიე ფერი, ლურჯ ხედავ თუ არ ვიცი, ყავისფერს, მსგავსი ტიპის კონტენტი, ხო? ცხოვრებაში ალბათ არ დავინტერესდებოდი მსგავსი ტიპის რაღაცას, არ მოძებნდი სპეციალურად, ხო? თუმცა როდესაც ადამიანები ლაპარაკობენ შენ გარშემო ამ ყველაფერზე, შენს გინდა, რომ სოციუმის ნაწილი იყო. ეს არის ადამიანის ბუნებრივი მოთხოვნილება, ხო? რატომ გახდნენ ადამიანები ინფლუენსერები, ხო? იმიტომ რომ ინფლუენსინგი ნიშნავს, რომ ახდენ ზეგავლენას ვიღაცაზე. ასე ახდენ ზეგავლენას სოციალური მედიაც ჩვენზე რეალურად, ხო? ყველაფერში მას ეხდება სიტყვაზე. მე მაცვია ეს რაღაცა, იმიტომ რომ სადღაც ნახე ინსტაგრამის გვერდზე მომეწონა და მე რა შევიძინე, ხო? ესაა ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენი ბუნებრივი მოთხოვნილება ვიყოთ სოციუმის ნაწილი. გქონდეს ინფორმაცია, რა ხდება ჩვენს გარშემო. და საუბრის ბოლოს, რადგან სოციალურ ქსელში ამბავთ თხრობაზე ვსაუბრობთ, რომ არ ვახსენოთ ემოჯიები, შეუძლებელია, ხო? იმიტომ რომ ეს არის ამბის თხრობის რაღაც ახალი სივრცე, დიდად ახალი აღარ არის, მაგრამ შედარებით ტრადიციულ თხრობასთან შედარებით ბევრად ახალია და
რაღაცებს ამარტივებს, რაღაცები გაუგებარი ხდება. ემოჯი როდესაც ორი ხელი არის, რატომღაც ლოცვა მეგონა და ბევრს გონდა ლოცვა და ამას არის ხელზე მიტყვა, ჰაი-ფაივ. ხო, ემოჯიებმა რა შეცვალა სოცქსელებში ამბის თხრობის თვალსაზრისით? ეს არის საინტერესო, იმიტომ რომ ცხადია რაღაც შეცვალა, იმიტომ გადავიდა პოპკულტურაში და ძალიან ხშირად ჩვენ დიდ ბრენდებს ვნახავთ, რომლებიც რაღაც კონკრეტული გზავნილის აუდიტორიამდე მისატანად ემოჯიებს იყენებენ, რაც აქამდე არ ხდებოდა. როგორ შეცვალა ემოჯიებმა და მზადდება თუ არა კიდევ რაღაც უფრო დიდი, რაც უფრო მეტად შეცვლის აი ამ სივრცეს? სხვათა შორის ემოჯებთან დაკავშირებით ახლა გამახსენდა საუბარი კითხვა რომ დასვით. ნამდვილად შეცვალა თხრობის მეთოდები. გაგახსენებთ, ხშირად გვინახავს თუნდაც ინსტაგრამზე ან ფეისბუქზე სხვადასხვა კომპანიის მიერ დაპოსტილი მსგავსი შინაარსის პოსტები. გამოიცანეთ ფილმი ემოჯიების მიხედვით ან დაწერეთ თქვენი საყვარელი ფილმი ემოჯიების მიხედვით. რეალურად ესეც არის ამბის თხრობის ერთ-ერთი საკმაოდ გასართობი ფორმა, რაც ზრდის გვერდზე ინგეიჯმენტს, თუმცა ის იმას არნიშნავს, რომ ძალიან ხშირად უნდა გამოვიყენოთ და გააჩნია ასევე კომპანიას, გააჩნია მედია საშუალებას, ასევე ქვეყანაში არსებულ ვითარებას, რომ არ იყოს არაადეკვატური რომელიმე კომპანიის მხრით ამ მსგავსი შინაარსის პოსტები, თუმცა თხრობაში რეალურად ნამდვილად შეცვალა ბევრი რაღაც და შემოიტანა სიახლე. ასევე მინდა შევეხო ზ-თაობის თაობას, ზოგადად ჯენ-ზის, ეგრეთ წოდებულს. მათ აქვთ თავიანთი საკომუნიკაციო ენა ემოჯიების გამოყენებით. მე არ ვარ ექსპერტი ამ საკითხის, ახლა შესაძლოა შეცდომაში შევიყვანო მაყურებელი, თუმცა როგორც ვიცი, ასაკი ნამდვილად დავიწყება. თუმცა როგორც ვიცი, წამიკითხავს მსმენია და ჩემ გარშემო ჯენ-ზი თაობის წარმომადგენლებისგან მსმენია, ისინი ძალიან ხშირად გამოიყენებენ ემოჯიებს საკომუნიკაციოდ, რაც არ გვესმის ჩვენ მილენიალებს. ასე რომ ეს ნამდვილად არის სახალისო და ახალი ფორმა ამბის თხრობაში. ხო, ეს მართლაც ძალიან საინტერესო ამბავია, საინტერესო ის თუ როგორც ვლის სოციალური ქსელები ჩვენი ქცევის მოდელს, ხო, და ეს ნამდვილად ასეა და იცვლება მუდმივად, არა მხოლოდ მაშინ შეიცვალა, როდესაც პირველად შევედით და ვრეგისტრირდით სოციალურ ქსელებზე, არამედ მიუყვებით იმ ტენდენციებს შეიძლება გაუაზრებლადაც კი, რასაც სოციალური მედია გვთავაზობს. ეს ამას დავამატებ, ანუ რეალურად ემოჯი რა არის, ხო? ეხლა ჩვენ კომუნიკაციობთ 4 ადამიანი გადაცემაში. მე ან თქვენ ვთქვათ იღიმით, ან შეიძლება ჩემ კომენტარზე ვიღაცა შეიშმუშნა. რეალურად ეს არის, ხო, ემოჯი? იგივე გამოხატვის ფორმა არის როგორც რეალურ სამყაროში, ამიტომ ამართლებს ემოჯიებით გამოხატვა. და ჩემს აღეთ ვიტყვი ერთ რაღაცას. როგორც წაღან აღნიშნე, უნიკალურობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამბის ხრობისას. ამიტომ როდესაც ვიღაც კომპანიას აკეთებს ან ირჩევს კომუნიკაციის, თქვათ, ენას, ტონს და ასე შემდეგ, შეიძლება მე როგორც კომპანია მავირჩიო, რომ ჩემს მოხმარებელთან მხოლოდ კომუნიკაცია ემოჯიებით და ჩემი პოსტები არის მხოლოდ ემოჯები. და ეს მე მგონია რომ გაამართლებს, თუ ამას ვინმე გააკეთებს რა, თლიან სურათს ასე შექმნის. ვიღაცა მხოლოდ კომუნიკაციაობს, არ ვიცი, აწამიანი ვიდეოებით მხოლოდ, არ ვიცი, ვიღაც საერთოდ არ საუბრობს და არ ვიცი, ემოციებით ხსნის. ამიტომ რჩევა ამბის ხრობისას, იმიტომ რომ სოციალურ მედიაზე საუბრობთ, არის უნიკალურობა. აირჩიეთ თქვენი ნიშანი. მე ვარ გიორგი ურუშაძე, იმიტომ რომ მე ვარ ესეთი, ხო? ამიტომ ეს უნდა გადმოიტანო სოციალურ მედიაში ზუსტად. არაჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, საბოლოო სიტყვა, ხო? ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკისთვის თეო გიორგი, უღრმესი მადლობა დღის კოჩი მობზანებისათვის. ძალიან საინტერესო და სასარგებლო რჩევები მივიღეთ ჩვენც და ჩვენმა მაყურებლებმაც. დღის კოდი სულ ცოტა ხნით შეისვენებს და ჩვენ დაგიბრუნდებით ისევ ამბის თხრობის ხელოვნების თემით.